გამარჯობა. ეთერშია დღის კომენტარი 16 საათზე. მე გიორგი ძველაია ვარ. გუშინ დღის მეორე ნახევარში რაჭაში სამთო კურორტ შოუში მეწყრული პროცესები განვითარდა. სტიქია იმდენად მასშტაბურია, რომ მან თითქმის სრულად მოიცვა კურორტ შოუის ტერიტორია. განადგურდა ტურისტული შენობა ნაგებობები. ღვარცოფული მოვლენების განვითარების შედეგად დანგრეულია ხიდები და გზები. Am დროისთვის კი სამძებრო სამაშველო ღონისძიებებთან ერთად სტიქიის ზონაში მისასვლელი ინფრასტრუქტურის გაწმენდა და აღდგენა მიმდინარეობს. Ადგილზე მობილიზებულნი არიან საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის თანამშრომლები. Მაშველები საკუთარი სიცოცხლის რისკის ფასად ასრულებენ დავალებას და ეძებენ დაკარგულ ადამიანებს. სტიქიის ზონაში მუშაობს მძიმე ტექნიკაც. Აქტიურად გამოიყენება ვერტფრენები და სპეციალური საშუალებები. დღის განმავლობაში ფაქტობრივად მუდმივ რეჟიმში მიმდინარეობს სამძებრო სამაშველო ღონისძიებები. Შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებული ინფორმაციის თანახმად, ამ დროისათვის 30-მდე ადამიანს ჯერ კიდევ ეძებენ. სტიქიის ზონიდან 210-ზე მეტი ადამიანია გამოყვანილი. ხოლო რაც შეეხება დაუპულებს, ჯამში 11 ადამიანის ცხედარია ნაპოვნი. სტიქიის ზონიდან უსაფრთხო ადგილას გადაყვანილი ადამიანები უზრუნველყოფილნი არიან შესაბამისი სამედიცინო დახმარებით და დაზარალებულთა აუცილებელი საჭიროებებით დაკმაყოფილება ხდება. Რაჭაში უშუალოდ სტიქიის ადგილზე იმყოფებიან პრემიერ-მინისტრი, პარლამენტის თავმჯდომარე, ინფრასტრუქტურის მინისტრი და სხვა მაღალი თანამდებობის პირები. ონში სტიქიის სალიკვიდაციო საგანგებო შტაბში გაიმართა თათბირიც, ხოლო შეხვედრის დასრულების შემდეგ მედიასთან კომენტარი გააკეთეს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა და პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილმა. Სამწუხაროდ ამ მომენტისთვის 7 გარდაზნა ნაპოვნი წყედარი ძალიან ძიმე ვითარება. სამწუხაროდ 30-ზე მეტ ძებენ, თუმცა ნახოთ დავილოთ შედეგებს. მილის აქტიური სამუშაოები ორცილდება. ასევე მე მივიღე გაზრდილება, რომ მაშველებთან ერთად ამ პროცესში ჩაერთვება ჩვენი ჯარი, თავისი ძალები, თავმეთი სპეციალისტები ჩამოვიდნენ აქ და მიეხმარებიან ჩვენს მაშველებს. მნიშვნელოვანია, რომ პრემიერმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ ჯარი ჩაერთოს ამ ღონისძიებაში. უკვე ახლა მნიშვნელოვანია მათ შორის, რომ ის ადგილები, რომელიც დაფარული არის მიწის მასით და იქ მოხდეს გაწმენდა უფრო მეტად და ასე ვთქვათ, ამ ყველაფერში ჩაერთვა ჩვენი ჯარიც. მაშველებსაც შეეხება, იცით, რომ 400 მაშველი არის ჩართული, ანუ საერთო ჯამში, საერთო შეფასებით შეიძლება იმის თქვა, რომ ერთი ხრივ მაქსიმალურად არის მობილიზებული სამაშველო სამსახური, ადამიანი ფიზიკური ძალის ხრივ და არის სულად უზრუნველყოფილი. დამატებით იქნება ჯარი ჩართული ამ პროცესში იმისთვის, რომ ასე ვთქვათ, რაც ხელით შესაძლებელი სამუშაოა შეასრულონ. ტექნიკა არის სრულად მობილიზებული და ამხრივ არანაირი პრობლემა არ არის. ამიტომ მიდის მუშაობა და მნიშვნელოვანია, ჩვენ პროფესიონალებს ვაცადოთ მუშაობა, არ არის ახლა აქ პოლიტიკური კომენტარების. საგანგებო ბრიფინგი გაიმართა ორბელიანის სასახლეში. სალომე ზურაბიშვილმა დაღუპულთა ოჯახებს სამძიმარი გამოუცხადა. მინდა მივსამძიმრო დაღუპულთა ოჯახებს და მინდა იმ ოჯახებთან ერთად ვილოცო, ვინც ჯერ კიდევ ელოდება, რომ ის დაკარგული ადამიანები აღმოჩნდნენ ცოცხლები. ეს ტრაგედია არის ქვეყნისთვის, სრულიად საქართველოსთვის დიდი ტრაგედია, რომელსაც იზიარებს ყოველივე ჩვენი მოქალაქე. ჩვენ ვიცით ტრაგედიის წინაშე გაერთიანება და დღეს სწორედ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ გავერთიანდეთ იმისთვის, რომ ყველა ჩვენი შესაძლებლობებით დავეხმაროთ იმ ადამიანებს, რათა დალახონ ეს უსაძლისი პერიოდი მათი ცხოვრების. მე მინდა მადლობა მოუხადო ყველა იმ მაშველს, ყველა იმ მოქალაქეს, რომელიც ადგილზე ყველაფერი, რაც შეეძლოთ, ყველაფერი გააკეთეს, რათა გადარჩენილიყვნენ ის ადამიანები, ვინც გადარჩეს. ჩემი ადმინისტრაცია და მე პირადად ყველაფერში ჩავერთვებით, სადაც ჩვენი აქტიურობა საჭირო იქნება. ჩვენ თვითონაც ვნახავთ ამ მომავალ დღეებში რა კუთხით შეიძლება ჩვენი როლი და ჩვენი წვლილი შევიტანოთ ამ ტრაგედიის გადალახვაში. სტიქიის ადგილზე მუშაობენ გეოლოგებიც. მათი შეფასებით დასავლეთ საქართველოში მსგავსი მასშტაბის სტიქია ადრე არ მომხდარა. გეოლოგები ამბობენ, რომ 5 მილიონზე მეტი კუბური მეტრი მყარი მასა მოვიდა დინამიკაში. სპეციალისტების მხრიდან ასევე ყურადღება მახვილდება სტიქიური უბედურებების რისკის შემცველ ზონებში სამშენებლო ნებართვების გაცემასა და უსაფრთხოების ნორმების დაცვაზე.
დასავლეთ საქართველოში მსგავსი სტიქიას ადგილი არასოდეს არ ქონია, არა მარტო ამ ხეობაში, ჩვენი ვარაუდით 5 მილიონზე მეტი კუბური მეტრი მასა მყარი მასა მოვიდა დინამიკაში. განმეორების საფრთხე არ არსებობს. ამ ეტაპზე განმეორების საფრთხე არ არსებობს. საფრთხეები ეს მასშტაბი ველით დასტაბილურდა სიტუაცია. კვლევები მიმდინარეობს. მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ სტიქია, რომელიც გუშინ 3 აგვისტოს ამ ლოკაციაზე განვითარდა, სრულად დაკავშირებულია ბუნებრივ ფაქტორებთან. ნებისმიერი ჩვენ მიერ გაცემული ნებართვა საქართველოში უნდა იყოს დადასტურებული გეოლოგების მიერ, რომ რამდენად საფრთხე არის არიდებული. ის, რომ მდინარის პირას არ უნდა აშენო, ის, რომ პირველ ტერასას არ უნდა შეეხო, არ შეიძლება მშენებლობა. თუმცა განვითარების გეგმას ვაკეთებთ, ხო, შოვის განვითარების გეგმა გაკეთეთ და ტურისტული პოტენციალის გაძლიერებით და ასე შემდეგ. შეიძლებოდა ამას დამატებოდა გეოლოგიური შესწავლაც. ჩვენთან უნდა იყოს აგძალული თებში ჭრა. რაჭაში განვითარებულ სტიქიურ მოვლენებთან დაკავშირებით განცხადება გავრცელა საქართველოს საპატრიარქომ. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე სამძიმარს უცხადებს გარდაცვლილთა ოჯახებს. მთელი ჩვენი მოსახლეობა და ჩვენც შეშფოთებით ვადევნებთ თვალს რაჭაში გუშინ მომხდარი სტიქიური უბედურების შედეგად განვითარებულ მოვლენებს. და ბუნებრივია, პირველ რიგში დიდად ვწუხვართ გარდაცვლილთა და უგზო უკლოდ დაკარგულთა გამო. რა თქმა უნდა, მორწმუნენი ლოცვით შეწევნას გუშინდელი დღიდანვე აღავლენენ, მაგრამ ათეულობით ადამიანის მდგომარეობა კვლავ გაურკვეველია. ამიტომაც გთხოვთ ყველას, მათ დასახმარებლად 12-ჯერ ვთქვათ: მოწყალებისა კარი განგვიღე, კურთხეულო ღვთისმშობელო, რათა რომელნი ესე შენ გესავთ, არა დავეცნეთ, არამედ განვერნეთ წინააღმდგომთა მტერთაგან. რამე თუ შენ ხარ ცხოვრება ნათესავისა ქრისტიანეთასა. ამინ. ასევე ერთხელ 99 და 99 ფსალმუნი: ღმერთმა მშვიდობით აკურთხოს საქართველო და ყოველნი მკვიდრნი მას შინა. ტრაგედიის გამო ორშაბათი, 7 აგვისტო, გლოვის დღეთ გამოცხადდა. ალტინფო ჯგუფის სახელით მინდა სამძიმარი გამოუცხადო დაღუპულთა ოჯახებს, ხოლო იმ ადამიანებს, ვისაც მაშველები ჯერ კიდევ ეძებენ, მშვიდობით დაბრუნება უსურვო. ეკრანზე ჩანს ცხელი ხაზის ნომერიც და თუ ვინმე ფლობთ დაკარგულთა შესახებ რაიმე ინფორმაციას, დააკეთეთ აღნიშნულ ნომერზე და ეს ინფორმაცია შესაბამის სამსახურებს მიაწოდეთ. მიმდინარე საკითხებსა და ამ უმძიმეს თემას და ამ თემებზე საუბარს სტუდიაში სტუმართან ერთად გავაგრძელებთ. ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილის სტუმარია ეკონომიკის მეცნიერებათა დოქტორი ბატონი ნიკა შენგელია. მოგესალმებით ბატონი ნიკა, მადლობა სტუმრობისთვის. მოგესალმებით, მიესალმებით ელემაყურებლებს. ბატონი ნიკა, უმძიმესი მოვლენები განვითარდა, ხო? მსგავსი რამ დასავლეთ საქართველოში ადრე არ მომხდარა, ხო? რაჭაში შოუში მეწყრული პროცესების განვითარების შედეგად დატრიალდა უდიდესი ტრაგედია. ეს არის ჩვენი ერისა და ქვეყნის უდიდესი ტრაგედია, მაგრამ აი რა შეიძლება ითქვას, ხო? გარდა იმისა, რომ აი ეს საკითხი არის ძალიან ძიმე განსახილველი, ჩვენ რაღაცა მიზეზი უნდა მოძებნოთ, რატომ მოხდა, როგორ უნდა მოქცეულიყავით. პრევენცია ერთი ნაწილია და შემდეგ რეაქცია მეორე ნაწილია. როგორ ვაფასებთ საერთოდ ამ მიმდინარე პროცესებს და მომავალშიც მსგავსი უბედურებები რომ არ გამეორდეს და კიდევ მსგავსი რომ საშინელება რომ არ მოხდეს, რაღაცა გაკვეთილიც უნდა გამოვიტანოთ. მოდით დავიწყოთ საუბარი იქიდან, თუ რასთან გვაქვს საქმე. რა პროცესები განვითარდა და ზოგადად რამდენად საშიშია მეწყრული პროცესების განვითარება და მით უმეტეს ასეთ რეგიონში როგორიც არის რაჭა. დიახ, სამწუხარო ამბავი მოხდა, არიან სამწუხარო დაღუპულები. Ну ეხლა თვითონ სპეციალისტები აღნიშნავენ, რომ ამას არავინ არ მოელოდა. შესაბამისად მოწყდა მიწის მასა სადღაც შორს და ჩამოიტანა მდინარემ. მაგრამ ერთი რაც შეიძლება ეხლა იგივე სპეციალისტების აზრით დაყრდნობით ვისაუბრობთ, სამწუხაროა, რომ შენებლობები, ზენებართვები იყო გაცემული მდინარესთან ახლოს, სადაც თურმე არ შეიძლებოდა ყოფილიყო შენობა ნაგებობები და გეოდეზია და გეოლოგიური კვლევები შენებლობის წინ თითქმის არ იყო გაკეთებულები. ამიტომ ურემი რომ გადაბრუნდება, გზა მერე გამოჩდება, უნდა თქვამია და ალბათ აწი მაინც მიაქცევა ყურადღებაზე. ეხლა მეორე ამ კადრებზე რასაც ჩვენ ხედავთ, იმ მოწყვეტილი ხეების გარდა საკმაოდ დიდი რაოდენობით ფაქტიოდ მოჭრილი მორებიც აღინიშნებოდა. ნუ სადღაც ალბათ ზემოთ თავში მიმდინარეობდა მთებში აი მორების დამუშავება. Ну, албат амасас გამოიკლევენ.
Ახლა მესამე მოდი ვისაუბროთ რამდენად ოპერატიულად მოხდა სამაშველო სამუშაოების დაწყება. სამწუხაროდ ეს მეწყრული სიტუაცია ისეთი მძიმე ფორმა ახლა განსხვავებით ხანძრისა, ხო, ხანძარი როცა არის ადამიანს ანშიულია გაასწროს, ანშიულია მიუსწრონ ახლა ეს. ეს მეწყრული პროცესი კი და იქ თუ 1 საათის განმავლობაში მაქსიმუმ არ ჩაატრე რაღაც ოპერატიული გადაუდებელი ღონისძიება შეიძლება სავალალოდ დამთავრდეს და მე ვერ ვიტყოდი რომ ჩვენი სამაშველო სამსახურები აღმოჩნდა რაღაც მაღალი მოწოდების სიმაღლეზე ოპერატიულობის მხრივ, რომ როდესაც გავცელდა ეს ინფორმაცია და გავცელდა თვითონ მოსახლეობის მიმართ სოციალურ ქსელებში და ახლობლებში და რეგვაში თუ რა ხდებოდა, გარკვეული საათის შემდეგ როგორც ნახეთ დაიწყო ეს ოპერაციები. თუმცა ამ დროს ყველაზე კარგი ტექნიკა სრაფი ვერტფრენი არ აღმოჩნდა და იგი საკმაოდ მოდით აი ეგ ნაწილებით ჩავშალოთ, ხო, საათი თავად განვიხილოთ თითოეული ეს ასპექტი. Ну, პირველი ის რომ როდესაც წვიმა მოდის და უხვინალექია, რაღაცა ძალიან მარტივად შეიძლება ვარაუდი, შეიძლება არაფერი არ მოხდეს, მაგრამ შეიძლება ძალიან დიდი უბედურება დატრიალდეს. ამიტომ ამ შემთხვევაში რაღაცა პრევენციული ხასიათის ზომები მიღებული უნდა იქნას. აი სისტემა, ხო, რაღაცა სისტემა უნდა იყოს ჩამოყალიბებული, კონკრეტული პირები მაგ სისტემაში ძალიან დიდი მნიშვნელობის მატარებელნი არიან, მაგრამ ზოგადად სისტემა უნდა იყოს აწყობილი, რომ ვინც არ უნდა იყოს მისი ხელმძღვანელი, ან ვინც არ უნდა იყოს რაღაცა ყველაზე დაბალი რგოლი, ამ ხალხმა უნდა იცოდნენ რა უნდა გააკეთონ და ეს ხალხი უნდა იყოს აღჭურვილი. ხა ჩვენ მაშველებს არ ვაკრიტიკებთ პირიქით ეს ხალხი, რა ვიცი, ხო, ამდენი ხნის განმავლობაში და უღალავად შრომობენ და ფაქტობრივად ეს ხალხი, ეს ადამიანები არიან გმირები, მაგრამ აი სისტემაზე რა შეგვიძლია თქვა, ხო, რაღაცა პროგნოზი უნდა მომხდარიყო, რაღაცა პრევენციული ნაბიჯები უნდა გადადგმულიყო. ა ჩვენთან თან სამწუხაროდ თქვენს აღნიშნეთ რაღაც რომ მოხდება, შემდეგ ხდება ხოლმე აი პრობლემის, დიდი პრობლემის იდენტიფიცირება. წინასწარ პრევენციული ხასიათის ზომები არ გვინახავს, ხო? უკვე თან პირველი შემთხვევაც არ არის ეს. აი ეგ აღწეროთ და დავახასიათოთ, რასთან გვაქვს საქმე და იდეაში როგორი უნდა იყოს. აი მე სისტემაზე ვსაუბრობდი კი, ახსენე სამაშველო გვიან ჩაერთვა, მაგრამ ეგ თვითონ სისტემის ბრალია თქვა და ესე. ამიტომ თქვენ ახსენეთო ძალიან უხვინალექი მოდიოდა, ხო, როდესაც უხვინალექი ამთებში ელემენტარულად ყველა მიცის რომ დინარეები დიდდება და შეიძლება კალაპოიდან გადმოვიდეს. აა ნუ შეიძლება ვერავერი ფიქრა და არ მოვიდას რომ მეწყერი მოყოლილიყო და ესეთი შედეგი დამგარიყო, მაგრამ ელემენტარულად სამსახური არ არსებობს ასეთ თქვა და ასე რეგიონებში, მთაში, სადაც არის წყალმოვარდნის საშუალება, რომ სირენები დაფრთხილებდნენ, რომ მოდი აი ადი დამაღლებულ ადგილზე, ან რამე სენსორები ედგათ დაუშვათ. ეხლა რა ყოფილიყო აი მიწვის ძვრის სენსორები დაუშვათ, თავისუფლად შეიძლება სირენები ჩართულიყო და ახლებით 5-7 წუთი დადრეს, სანამ ჩამოვიდო და ეს მასა და ადამიანებს მოესროთ მაღლობზე ასვლა და არ მომხდარიყო ესეთი სავალალო მდგომარეობა. და სწორედ ამ სისტემაზე ვსაუბრობ ახლა, როდესაც ასეთი ვსაუბრობ ჩვენ ტურიზმის განვითარებაზე და დიდი პრეტენზია აქვს ჩვენ ეკონომიკურ გუნდს, რომ და გონია რომ აი ტურიზმით გადარჩებით და რაღაც იქნება. ესეთ რეგიონებში უნდა ყავდეს სამაშველო ვერტფრენები, ხო, მაგაზეც სულ იყოს საუბარი. წლების წინ თითქოს ერთი რაღაც სუპერ პუმა ყავდა, უნდა გაეყიდა ეყიდათ სამი, მაგრამ არავინ არაფერი არ ის. ეს ვერტფრენები უნდა იყოს მთიან რაიონებში მინიმუმად 3-4 სხვადასხვა ლოკაციაზე ბაზირებული, რომ შესაძ რამე მოხდება, დახმარება მოხდეს მაქსიმუმ 20 წუთი, 10 წუთის განმავლობაში. ეს ამ ლოკაციებზე, რომ ახლა ჩვენ ნახეთ, შესაძ ვერტფრენებს ითხოვდნენ, ვერტფრენები გამოჩნდნენ იქ საათ 3-4 საათის შემდეგ. ეგეც პრობლემაა და რა შეიძლება მაგას რა. გვახსოვს ჩვენ ადრეც კეთდებოდა განცხადებები, რომ არ არის შესაბამისი რაოდენობის ვერტფრენები, ხო? ერთია რომ აი ყველა რეგიონში შეიძლება ვერტფრენის ყიდვა ვერ მოახერხოთ, მაგრამ რაღაცა ნაწილებად რო დაიყოს, რაღაცა რისკის მიხედვითაც მათ შორის, რომ რაღაცა ბაზები შეიქმნას აი ამ ტერიტორიაზე, მაგალითად რაჭასა და სვანეთში რო იყოს ერთი ჯგუფი მობილიზებული, ვინც იქნება შესაბამისად აღჭურვილი. რაც შეეხება ვერტფრენებს, არ ვიცი, სოციალურ ქსელში გავრცელდა ინფორმაცია, რომ 2022 წელს შეიძინეს ეს ვერტფრენები, მაგრამ 2024 წელს უნდა მივიღოთ, ხო? ესეც ახლა არ არის იდეალური მდგომარეობა, მაინც არ არის ეს ვერტფრენები. მასე რო ვთქვათ, აღჭურვილობის თვალსაზრისითაც სერიოზული პრობლემები გვაქვს. ეს მანამდეც გამოჩნდა და ანუ ერთია რომ შეიძლება იმდენი ფული არ ქონდეს, მაგრამ სხვაგან ხო იხარჯება ეგ ფული და პრიორიტეტების თვალსაზრისით არის შესაბამისად დალაგებული. მასე ვთქვათ, რომ დაუშვათ აწი უნდა მივიღოთ. კი, მაგრამ მე რამდენად ვიცი, ჩვენ სამხედროებს ყავს ირეკოზები, ხო, ირეკოზები.
Chiar am tăvru băcădar, agaț ramodini mea, orori samsami, gada anatilul am tia region, tot așchloses, vătpne bine, aichla xoi gane bine, samxedru epstau, şo dar chiar le băs samxedru vătpne gama xoi gane, iz xoiete va igati tormei, tot medie adam ienda, strapad muahtinori, agire bade, samxedru e bine, chiar tos vătpne bine, dau şo, xo argi, ara cuauz velode bine, dar ce masu. Economicuri cum de sistem ar cu la perimișe bulia tu din baze sincronizația structură șori sarale sanam tau și ierti arit cu stau și nu este când adgilze arabis inițiativă arga acinian mea ca și să vă uiți la ucui au ucoane ce ne gori tractori tu tehnica de la ucui la mușin bohta ho mi-a vizat și aseti sticiuri ubedure bizros maximul de torsat sax mișnul. Maximum borsat, sa cum se arare, hanzare, eu am nelnela medio de zda, halhigam ocau de zda, e situația, dar acum, da, sistemul și meu, haideau zalian dit harus. Zalian dit harus, iar se vops, te sula se ihora, ați mohte boda, ai mașini mohte acolo, dai oba. Halhi, sa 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 Kide mohta guda urși, samașelo, turisti samașelo, ațoni, zile, turme, am ogua ce baro, e te divi, prelu, am sa sa zgol, zale, zima, si, e nebe, nahla, si, zgana, guda, e svet, menista. A este tipact, e bine, da, am bo produs, sa ma tahari biuge, tipact, ura, dizandi, dișemu, sau la biac, ce biuge, ha? Agram sam zuharod, am bo pepi, da, bi da, upara, otroz, biuge, de sad, mi dizdara, premi, epsi, mi dizdara, gol, mi dizdara, gada, sahadi, gola, perina. Tu ar da vizia, hidova, vitalept, turist, și sa ba mi sa deha, gibaton, subzev, hedea, trumașule, bi, tipi, scove, lasmet, ci arienda, i clagațesc, uzrul, copelia. Analogiul, adunda, e gos, tian, golor, tepsi. Analogiul a tianga, ericotism a hlobla, dați hoi sarari, s-a gurat o zonă, dau șodna, icat să meți ulei procese, biam și neblobis gama, a hlom a hlos adrați, unda e o zunda eseti vertmeni, unda sam hedro vertmeni, drăulat, ceai to, oni ze bestina, dacă și întruva și aset savala lo ședegep, se vera ustebit, ho. Ai, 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 economic, este așa, mă sau lepsi din acele stroi, dar am dar ghida și am utis. RTR, turism sanitar, da, infrastructura s-a scob, mi s-a spus că s-a scob, s-a stumulat, s-a scenit, dar celba, specialul s-a gata s-a hadă regimis și am urebat să-ți pic rob din magram. Realul rata, meure componentia, tundat turiste, mi s-a sulub, mi s-a zrisit, ai am sistem izgamar, tu au sap trebuie să-i sistem izgamar, tu da, s-a mașul o sistem iz integrire, ba tundat ce mă sau lianu bis nacel, și tu gândi, nu știu, mă sau lianu, o sistem da vas viu, ce ne da vas viu, im tu al s-a zrisit, trebuie la cep, sap trebuie să-i promagali standarde, bi ce ta vas viu. Manda sa e tot daina, rasta angoak sa kmeroca, virat dinaris piras, tizir și așa, ne scote jebs, sa e tot norme, sa acum opileptes. Egne bartobi s-ar tot drogorga, i-am practic inagamul din nare. Ora, rasieve ce het, rada, vina het, da, am atunci când am tare buni, un zi mesinul ne bisponze, agam ucin da. Movi da, uhuina lechi, am atunci când am ucin, am procese, bida, mi-e vedut de strage, diam. Am și sina stargazom, adulat mo saher heberli, ora, diam. Albat imad gilas, scaus, tipis proiectis, ca în horțile, ba, mizan șeț on iliari. Geologe bi chartul lobit, sau specialiste bi chartul lobit, unde am ahtari, o, am procese, bi si se ga analize baro, brau. Zalim hari, istorie, argumente, bi sa puzul, de istorie, gata, cuetile, ba, mi-e vedut. Tu ai rogor și e pasebit. Tunda ca amul ne bine ga un dinar, ce era da vina. Cărgi mă dume ta uidan, uite, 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 Dagat Kopsher, tu im turist, rasat, ritat, tkveni infrastructura, ahvedre, tkvela perimoc, oblija, șinit, tkvela naši, agetebuli producții, da, mopsa, hura, bita, șekul, limodi, amazet, da, schadlo, svi sau. E ca rast, tkvem, zaitro, iskode, džebis, nebar, tu e bis, amode, mi a sevit, uita, amode, nimet, visin, tu, kvire, bisin, da, sau, le, sakartuloși, iho,
დიდი ოხვიე წყალდიდობა და დაიტვარა, ხო? ახო ხალ გადმოუცია ტელევიზიით, მაგრამ ძალიან ბევრი ფაქტი იყო, მდინარის ახლოს მდებარე აი ესეთი შეფრილი პატარა ქოხები, ნუ არასაცხოვრებელი, ფაქტიოდ სულ ყველაფერი წალეგა, ხო? მდინარეებმა, ნუ საბედნიეროდ მსხვერპლი არ მოხდა. ხო ისიც ეს უნებართოთ, აი უბრალოდ ეს ქართველების სენია, რომ მდინარის პირას, ახლა მე დარწმუნებული ვარ, დარწმუნებული, ის სადაც ძირითადი სასტუმრო იყო და ქვევით რომ გაშენებული იყო ეს პატარა დასაჯდომი, აი ხეივნები თუ რაც ერქვა, ხო? ქოხები ვიცადაც უბრალოდ ადამიანები იკრიბებოდა, აი ვიცი საუზმობდნენ თუ ვახშმობდნენ თუ სადილობდნენ, ესენი თითქმის შეიძლება ყველაფერი ყოფილიყო მართლა, უნებართოდ ესენი იყო სულ ხის კონსტრუქციები. Მაგრამ აი უნებართოდ ტურისტული შემოსავლების მიღება. Ხო, ეგ მეორე საკითხია, მეორე საკითხია, მაგრამ სავალალო ისე რომ ის დიდი სასტუმროც კი, რომელიც ყველაზე დიდად ითვლებოდა, ახლა მე ზუსტად სახელი არ მოხსოვს, თუნდაც რომელსაც ფუნდამენტი საკმაოდ ღრმა ქონდა, აი ისიც კი დაიძრა უკვე. ანუ ფაქტობრივად ის სასტუმროც უკვე უარგისია, არ დანგრეულა ის, მაგრამ როგორც თქვა სპილგო, დაძრულია საძირკველში. ფაქტობრივად განადგურდა თუ ვინმე რამე ჩადო ამ ტერიტორიაზე, რასაც შოვი ქვია, ფაქტობრივად განადგურებულია ყველაფერი ტურისტული ინფრასტრუქტურა და ძალიან დიდი ზარალია მიღებული როგორც ეკონომიურად და დაუშვათ მათი მეპატრონეებისთვის, მაგრამ რადო არ ესე კიდევ აგელ ყავს დაღუპულები და ტრაგედია დაგვიმართა. ამიტომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, კი, კარგია, ყველას უნდა ხეობაში მდინარესთან ახლოს გონდეს ბინა, სახლი, მაგრამ რაღაცა ნორმები უნდა არსებობდეს და იქ მშენებლობა ან თუ მაინც შეიძლება, ნუ გარკვეული სახის ჯებირები უნდა ქონდეს. აღა მე დარწმუნებულია, იქ კადრებია ისეთი, რომ მიწარო შემოვიდა ამ ტერიტორიაზე, ახლა იქ ყოფილიყო შესწავლილი და რამე ალბათ ჯებირი რომ ქონოდა, მოკლედ ამას ბეტონის ჯებირი სიღრმეში, შეიძლება ამხელა ისეთი შედეგი არ მოყოლოდა, ხო? მერე ვხედავთ ხიდები წაიღო, ხო? მე არ ვიცი ახლა როგორ და აი მასკენზე ხიდები, ხო შეიძლება და 1 მეტრი ნახევარი, 2 მეტრი მაღალზე ყოფილიყო, მაშინ არ დაზიანდებოდა ესეთი რაღაცები ალბათ. თვითონ აქაც შეცდომებია დაშვებული, ხო? იმიტომ რომ ახან არასდროს არ მომხდარა ამ რეგიონში ესეთი რაღაცა, ну ალბათ იყო ცოტა მოშვებული რაღაც კონტროლის ბერკეტები. მაგრამ სამწუხაროდ მოხდა. მე ამას გგონია, რომ იქ რაღაც აი თქვენ ხედავთ ახლა კადრები გადის და აკვირდით, სუმორები მოაქვს, აი მოჭრილი მოხრები მოაქვს დინარეს, ну ალბათ შეიძლება ხელოვნური სამწუხაროდ რაღაც ხელიც ურეერია გარკვეულ იმაზე, რა ქვია, ამიტომ იქ აზევი წყალსასავი არ იყო და საუკუნეებია, რა თქმა უნდა, წვიმის დროს მდინარე დიდდება და ყველა ვიცით, მაგრამ ანუ ესეთი ახლა მოწყვეტილი 5 მილიონი კუბამეტრი ნამდვილად პატარა არ არის, ხო? და ნუ რაც ალბათ მოსაწყვეტი იყო, მოწყდა და სამწუხაროდ ჩამოვიდა და დიდი ტრაგედიაც მოყვა ამას. ხო, ყველა შემთხვევაში საბოლოო ჯამში მე მაინც ვიტყოდი, რომ სისტემის ხარვეზები ნამდვილად ჩანს ოპერატიულობის კუთხით. ტონიკა, აი თულია ხა საუბარი ამ საკითხზე, მაგრამ აი თუნდაც ეს კონკრეტული ფაქტი რა გავლენას მოახდენს ტურისტულ სეზონზე, ხო? ისედაც აი ფაქტობრივად ჩავარდნის პირას იყო ტურისტული სეზონი, აი რა შეიძლება ითქვას, ხო? აი თუნდაც ამ მოვლენებიდან გამომდინარე, რამდენად უნდა გქონდეს იმის იმედი, რომ როგორ ჩარშან იყო ტურიზმი რაღაცა დიდი თანხების შემოტანი წელსაც ისევ აი ამ დონეზე იქნება. Ну я хам мегетквит гарკვეული სტატისტიკა არსებობს და მაგასაც ვიტყვი, მაგრამ რაც შეეხება კონკრეტულად ეს შემთხვევა ტურისტული სექტორის ჩავარდანზე ნამდვილად არ იმოქმედებს, ახლა ძირითადად ეს იყო ადგილობრივი ტურიზმი და რა უცხოელებმა არც იციან დაუშვათ, ну შეიძლება რაღაც 1-2-5%-ით იყო ვინმე უცხოელი ჩამოსულა ძირითადად ადგილობრივი ტურისტის სარგებლობდა ამ ადგილებით, მაგრამ გლობალურად რო ახლა ამ ერთმა კონკრეტულმა შემთხვევა ტურისტული სექტორზე იმოქმედოს, ეს ნამდვილად ასე არ იქნება. ტურიზმის სექტორი მე მაშინ, როდესაც პანდემია დაიწყო 2020 წელს, მე ვთქვი, რომ 3-4 წელიწადი მომდება სრულად რო აღსდგას, პრინციპში აღდგენილიცა. მე გუშინ გამოვიდა სტატისტიკის და ეროვნული ბანკის მონაცემები და იქ იყო დავშოთ ჩამოსული ტურისტები და ყველაზე დიდ თანხას დავშოთ ვინ ხარჯავს, ხო? აღმოჩნდა, რომ პირველ ადგილზე 96 მილიონამდე რუსებს დაუხარჯათ, მეორე ადგილზე 80 მილიონამდე თურქ კებსთან, ნუ სულ ბოლოში იყვნენ შემდეგ არაბეთთან ჩამოსული ტურისტები. Ну, ეს იმას ნიშნავს, რომ
turistului sezonii asetoi se șemdgaria, da, vervit mitrom turiste biararia, da, ha turiste stavar pe din Rusev stuku, iak scholoben, nu mai este ceamod de schalhi, ugh, magati, ahloblebi, natesebi, megobrebi. Da, se tu ise, are turistului sezonii, turiste bicuaus. Cum ți-ai bolut din ea, din ea, gamart, la hoșarșan de lișem, de pe urma Adamien, se scrie, pe urma Adamien, sva, doneze, gata, la rog, prometișem, o să o lic nebod, dar mai e bolut din ea, din ea, gamart. Turat, o marșem, o disturist, eu prometi. Igiu eu scuieli anki de la toa ebateba da ușat igiu ia choregiu, amasac scuahsna, elementarul a centan valut izgamare bisgamo, da pase bisizuri izgamo, italian didi pase bis, arboid ginia ha sakartoloși, tu vadre rom da isueno la atidre. Ola zic, arcotuas plavia asta, stumoși, patumși, la pasem, ia dus ceamas mizgata. Dar paralel, de la aria care tu operatorul de bis, tu operatorul de dana reclame bilo, i give turcheti, lua atidre, ata și da slar și bira uhar mohar, și da splavia asta, stumoși, ce era uhar, sa li radic pe basat, i gete. Păi, ce analiz ți zvire? Ari ți zvire, agram um sahule bis, hare schida doni, ari zalian dabali. Aia subedure, bai, scovel tu si ho, ho. E ca tu cargat ceavet zievi, tu goi adglobrivi, ma scovel belebi, cu goi cua da se pita bici, care fi tuțul nou ben, rom turme, aia sunt rusi turisti, agar că e dulops, maze la cu scovel spirze. Simi, sahidan muat, moharșuli, aris beoreț, tu i dolu se mai kiravez, cafe și da tu nahau de hlam situația, smak sau vremi, plus se bi zna kiravez, cafe și gacine, bidoci, uz dati procei da bali pase pe ea, vidre cartele bi cafe și am dohoi la peries. Ai ați hteba, hor, ați cam oda, ne ne la turistul sezon, da, ați obscheles. Am dat ce n-am sit zviriz gamo. Pactuia tausi ca ebe ce am ascuns. Iar om copilul cu cursi, da, ușa de la riscursi, ori da, sam am de dar sam dar am de ho, bucă, stam să ne bezați, o să-mi dai zvaluti ce am odis, ahu de ebsta, martiva de gasa ge, biromi, o să cursi, ori da, sam o să-i climat, sam ilaria, da, ușa de hajaburu, da, hengli, sva si mai înzar și ei sunt leboda, aia mă sunt dacă și levit. E la un prometis, da, hargea uțeut, valuta așa, da, n-am job bine, menga, da, vidim, scoaf că nu-mi știa ge, turkeci, Egipte și zerita dat. Aia sunt tareba. Am toată să zisit, provocație bis, nagle, o să-ți arunci orice, ho, arăt să game tan dacă și de biti orice provocație, i cam de atganț, o bis gahui, bas, obne concretul izale bihels, tunda ca i sacru izola inertan dacă și de biti moți obilma provocație, am regalul în așa izleba iconia, dar nu cu iconia turistul sezon, se da zogă dat, concretul la rusi turiste, bis ce am spus, să cartuluși. Coratul de ala rizeha islam, azi pac din maglam ce masuitru, ce au tolut subiecturi azria, aia am provocație și tuton tauro bat suțop, scris, a ce am uita la inere, rico, xul a solmus de ati, ora si cați ho, ratun da am hela poliția, am hela codu, ce am avut turisti, tu in me heli ce e heba, bo da, ai reda, da sa geras. Ho, ce am uita, tu in me semas da uțrep turist, a la mezga, că te zmire, mașin zumebi. Tuton ai șecune. Nu mi-am trebuit, nu mi-am trebuit. Da, vi asum muzdati cati, am asum muzdati cati, iki dan ca, ana sa este ala peri arunda. Ce uzliat mai. Ara specialul ca acete, scoi zgebire bi gau acete zaki, zda specialul dai, ce cunes da, am asu ureme nim gemi dan azarat, cum da im gos gawiget, tu don im gema amoi roim. Amoi res, batumi, homi, martule bine, da, harahte, da, ce am avut, da, gemi, da, dila, zadamian, ets, la sad, da, sa, am avut, da, zi, au idut, da, au idut, da, ucan, ho, esetia, sacru, izohimis, la inerisisa. Da, e sa, risa, as provocație, da, pe da, pe uitru, ga sa, gebia, ho, isini, opoziția, asa, agetev, da, ușuat, protest, gamo, ha, da, spunam, ce, tauroba, amas, upu, ahui, da, rahat, iset, masiur, sahes, Hazleb, da, mas conda, da, cum da, ca mohma urebe mi, am uita, am avut mehla poziția, ha, do poziția, ha, tu gindel, o șen cu era na și iar o turist, ma, odsot, a se tira, a se bine, tau unda și evi, ca odu, ara ușa, da, gari, o ischal, ha, ide, e proteste, bia, tim, lozunge, bia, da, mit, ma, la, pe ide, trebuie, am avut, ha, zas, mi-a tuit, poliția, am dat zaba, e situația, am gada, hobe, bia, da, ha, sa și nele, bia, da, imit. Dar, e cro, Ceule, copilul meu, am modelim, s-am atal dam sevali, mi-ar am goni, a turistii ce am suli cu gemi, da, vi me da, dacă e bodă, da, în sema, da, e zgoda, în șeulă, scoba. Mă uptare, o, am goni, se tira, mi-a copilul meu.
Agram am tuton poliția să ne dacăvșirem am că tapiri spiram că. Am cauți. Mi-i dreci le vom agisat mi-a. Tu mat puses turistului sezonul știag de bari. Politicuri mizne bidan gamot zeu glat. Politicuri să ați iroe bebea. Tu răz da axul de sta. El tertia es gamoline bari. O să dat tu unda sam tuhorat mat cedex mi-axties. Heli suple va gurne mokme de bdesta. Heli suple bis mokme de bășuero vițu nebt. Am tăiat să zicitați chansul, ma ați arestat din mukmete. Sloiesc alții, ce urmează ce este lucrul? Care e cuvântul tiki? Da, n-ar trebui să zicem lucrul. Iar ce idavat? Vinți așa obțin. Izdai pati mire vinți atât. Și am de găsit spus magali tiki. Co, vinți așa. Spus magali tiki nebudaro. Iți se secțeva arșe. Iți le bădă. Am maștabi provocatia zvoi mod să obțin. Magram. Asta am tăiat, dar masul e ruchitat. Magram. Kide să gîte să dați. Chiar își pune asta. Și aici trebuie noi condis. Da, ma atcan. Așa că n-ar trebui să tu n-ai vismentet. Rusetii, da, Belarusii, mancane bisere exportan, dar ca și rebeti, când a gătat sfatile, am irebulirom, și aici trebuie să te bitan, ce am oarele mancane bisere exporti, da, exporti, piroli augusto, dar ucui ai grzala, da, od stai cu și septembrie, da, ne-au locat și riste teritorii, da, ce am oarele mancane bisere exporti, da, exporti ai grzale, da, da, ex au bari, ați rau, cu batura, da, se șemde, da, se șemde, da, ca să trebuie să ai, da, ca să se am gătat sfatile, ba și iar și sul. Am asta, da, ca și rebeti, de sit, mașa, ai zile, ba, am de la Dazia nepses, am speru și da, sac mebula, da, mi-a. Cărnii economică azi rogura isahima. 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 Cărnii economică practiculat mohte da șem de gnainat. Practiculat dacă avisați mancane bida, mancane bida, ai gzel, aha, cartul e de Nigeria, se tot schwebis. Avea dașnie namaz, alepsi moazroben, ați, nicapoți moazroben, saburoi, strafsan, i se garibian, logos, dașnie națiile. Tot ce ule brigada e sobian, businessul e la periferica acest, națiile bis business, iar avis ara uzali, a gengerobid, eu acum mancane bze saubare, gamusavali mohte ba. Tumca, exportis maciune blebi moicles. De economie urat, ai bugetul, ha? Arapericul de bar, mohteba didi, arapezar, da, azianem se bugetul, es am business, am sectorul, da, șemusul, pule, tuiton, zite, dat video, da, vinci, roșul, chartul, am business, da, zite, dat fizicul, repire, birnen, vagam tu, aha, da, ușa, dise, cavale, pales, turist, da, ca și revit, mohteba, ciao, da, este tot turism, i seti speru, da, i seti business, iar metna gleba, inclusiv urat, midism, sahle, obasant, ah, elasta. Smit, schwa, sakatul, șo, didi business, iar azi, sunt enderebi, iar ame, puli, mi-i zi, te ulept. Asta e logo, zai, am automobile, business, am domne, di tragedia, s-ar hada, bod islama zimona, semi, sota și uleba, sota gere, ti oci, o da, ti procentit, gana, hebdeva, asta e exportis, maciune, leble, viro. Mașini și situația, am sperat și minarii în chartul, concretul la vizia sau inclusiuri au prohoha, s-a dat tendere pe chartul, pe irebișem sau lebita, s-a dat matișe, s-a dat lebita, s-a dat aia în business și dacă ai bulea Damian, pe care se negați lebita, pe tabali socialuri, pe nici arma din lebita. Minarii ne s-a dat Damian, pe da, cu scoile bistilii ramdenia. Acum companie bizară, în chartul lui, când s-a cutrezit bolul verțel, zaci, gazahuri, mukalakevi, ceaietmen, la zogi companie, zogi fizicurat, Azerbaidjan, lebi, somhebi, unen. Chartul lui schema e roșem de gnaire, și mu dio da tranzitit, s-a cutrezit bolul zgalui, da automobili, mi dio da somheci, mere, e baș de vodă, mere, ce ulebi, somhedi, da, kada dio da ruse, ci ce ungan tranzitit zgalui, da, ma zaha, sahelci, boveșeci, na, unde geboda, atom, mi dis, mancane, bi somhedi, da, na ruseci, ho. O magrame, haraha, na igzala, pactura, deși se zguda, da, e do, hoela peza concret, la ghide, trulam, bam, business, și umete sa, chartul lui, erzopirebi. Fizicul e bine, biogorț, cartul e bine, se ve, uțul e bine. Dar la modernie mea, atunci când companie e bine, țară în chartul e. Și mă întoarne, companie e bine, atunci când e business imat, carcoul e tabze și eu cer debate, hla, da, i kneba, si ar bea, automobil e bine, român, ma ce e bine, ce dar a smugle va din perioada, ce automobil e bine, pase bine, da, se va zgamoizuie. Automobil e bine, pase bine, da, se va, lucruri și e zleba, se va fasotega. Mosahle obișnuiesc să se gândească, adiglobrui mosahle obișnuiesc să se gândească, argia, hotu mancane bi gai apteba, magram, sva, sper obzirogura i sahiba, ho, am denat da, ca i apteba, tundat sa,
სახელოს ნუ მომსახუროები, ნაწილების ფასები რამდენად შეიცვლება და ეს იქნება თუ არა მომიჯნავე დარგებზე გავლენის მომხდენი, ხო აი რა ეფექტი შეიძლება ქონდეს სხვა ეკონომიკის დარგებზე იმას რომ მანქანების ფასები იაფთება და ზოგადად აი რამდენად შედიოდა ჩვენს ინტერესებში რომ აი ესეთი რაღაცა ნაბიჯი გადადგმულიყო და თუნდაც რა სანქციებთან შეერთებით ერთი არ შეიძლება რაღაცა დასავლური დირექტივა შესრულდა და რაღაცის გული მოიგეთ მაგრამ სა კიდე რამე ვიღეთ თუნდაც ეკონომიკური ან პოლიტიკური ეფექტი რა შეიძლება და ამის გარდა კიდე ყოფილიყო საერთოდ კი ამ აკრძალვაზე ხა მარტო მასეთ სამხრივად ვერ შეხედათ რომ მხოლოდ დაუშვათ ის ხალხს შეუჩერდებათ ბიზნეს აქტივობა ვის ჩართული იყო რა შეეხება ხელოსნების თემას აქაც ისეთი სიტუაცია იყო საქართველოში ბოლო პერიოდში ბოლო 7 თვეს აღნიშნავ რომ ფაქტიურად ყველა ხელოსანი იყო დაკავებული რა ძიძა ჩამოყავდათ გაბუჭებული მანქანები დაზიანებული და შემდეგ და საკმაოდ გაზრდილი იყო მომსახურების ფასები რა თქმა უნდა აი ამასაც დაეტყობა ცოტათი ამ ხელოსნების შემოსავას პლუს იმას იმედლეული შემოსავას რაც ხმარდებოდა ასეთი ავტომობილების გაკეთებას და რა თქმა უნდა შემცირება იქნება ეს დაახლოებით როგორია ეს რა ზგავს აი სამშენებლო ბიზნესის სექტორში ხო თუ სამშენებლო ბიზნეს სექტორში შეიქმნა პრობლემები ეს ძალიან დიდი დარტყმა იქნება ეკონომიკისათვის ხო იმდენი აღარ მუშაობს ვერც მუშა ვერც იყიდება ნედლეული ვერც მასალა იყიდება და ბევრი ოჯახი ამაზე დამოკიდებული და ეს უფრო კატასტროფა ფას გამოიწვევს. რა თქმა უნდა, ეს შეამცირებს, შეანელებს ამ სფეროში აი ამ შემოსავლებს, მაგრამ მე არა ისე კატასტროფულად, რომ დაუშვათ ქვეყნის ეკონომიკას დაეტყოს. აი ამიტომაც ასე ყველა გადაწყვეტილება და ყველა ეს აკრძალვა, ხო? აღდგეს რომ ამდე ხან საუბრები იყო ჩვენ საბაზრო არავითარე საბაზრო ეკონომიკის კანონები არ მუშაობს იმ აუბედიტი ომი რაც დაიწყო მის მერე და ფაქტიურად ყველა ქვეყანა ჯერ კოვიდის დროს თვით იზოლაციაში იმყოფებოდა და თვით კვალე ეკონომიკაზე საუბრობდა, ნუ მერე ცოტა გაიხსნა ისევე საზღვრები, ახლა ამ ომის გამო ჩვენი რეგიონი ყველა შემთხვევაში ასე თუ ისე მაინც სანქციების ქვეშაა მოყავ უშუალოდ არ ვიძახი ამას, მაგრამ როცა ესე გრძალავენ აი ამ საქონლის გადარებას, გინდა არ გინდა ტრანსპორტი მუშაობს შენთან გადამზიდ კომპანიას გულისხმობ, აგერ მუშას შეკვეთები უმცირდება, ვიღაცა ნედლეულს ვერ ყიდის და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიძახი ამას, ექნება მოკლევადიანი ეფექტი, მოკლე სამ თვეს გულისხმობ. სამი თვის შემდეგ ისე მოიფიქრებენ, ისე რაღაც გზებით დაალაგდებიან, რა თუ ვინმეს გონია რომ ახლა რუსეთში მართლა მოსკვიჩ და ჟიგული ზერას დაუბრუნდება, ვინმე ძალიან ცდება, ხო? ეს იქნება მორიგი სანქცია, რომელიც ისევ ჩიხში შევა, როგორც შევიდა ყველა სანქციები ჩიხში. კარგად, ესეც ისევ შევა ჩიხში, როგორც სხვები. არ არის ახლა შეიძლება კი ბევრს უნდა რომ რაღაც პრობლემები შექმნას, მაგრამ რუსეთი საკმაოდ დიდი ქვეყანაა, საკმაოდ მთელი წიაღისეულია, თუ რამე მენდელეევის ტაბულაში არსებობს ყველაფერი აქვს და ნუ რაღაცნაირად გაართვებენ თავს, უბრალოდ სხვა გვერდით ყოფი ქვეყნების ზარალდებიან ეკონომიკურად აი ამ სანქციების გამოცდა. პატრიკა, ახლა გავრცელდა ინფორმაცია, რომ სტიქიის ზონაში ისევ წვიმს, ნალექია, რომ შევაჯამოთ. შეჯამების სახით კიდევ ერთხელ გავიმეოროთ, რა არის მნიშვნელოვანი საკითხები, რაც ყურადღება უნდა იქნას მიქცეული და აქ საუბრობდნენ ახლა გეოლოგები, რომ ანუ რეციდივის რისკი მცირეა, მაგრამ აი ესეც რომ განვიხილოთ მსგავს შემთხვევაში სტიქის გამეორების რისკიდან გამომდინარე, თუნდაც ჯარი ჩართეს, როგორც ჩანს, არ არის საკმარისი ცოცხალი ძალა, არ არის საკმარისი ტექნიკა. აი ამ თვალსაზრისით რომ კიდე ერთხელ ის მნიშვნელოვანი საკითხები გამოყოთ, რასაც ყურადღება უნდა მიექცეს და შემდეგ ადრო გვეწურება და დავასრულოთ. Ну ახლა მე მთავრობის აზრზე გავაკეთებდი ის, რომ იქ უკვე განცხადდა, განცხადება სპეციალისტო რეციდივი გამორიცხულია, უგონო ეს მასაც ამიტომ თუ სადმე არის ახლა იქნება ეს სვანეთის ხეობებში, რაჭის ხეობებში, სხვა აქეთ ესეთი ისინი რა ქვია ტურისტული ადგილები, ну სასწრაფოდ უნდა მოხდეს ამ წვიმების გამო იქაც გადამოწმება რა მდგომარეობაში, რომ ღმერთთან უგრას იქაც რაღაცა ჩამოიშალოს და ეგ კიდე გასაგებიანო ჯარი ჩერტო ჯარი ახლა არასიზამს ალბათ ხელით რაღაცას ეთქო და გააკეთებს რაღაც სამუშაოს შეასრულებს, მაგრამ ძალიან სამწუხაროა რომ ეს მოხდა და მინდა რომ ჩვენმა ეკონომიკურმა გუნდმა, ჩვენმა ხელისუფლებამ გააკეთოს ისე ყველაფერი, სადაც ასეთი ლამაზი ადგილი იყო ძალიან შოვი და ასეთო თა
zâlie la mazgo găsete turisturi care biguab zâhlo mâhlo igos ai răgat să străbod reagire bici samasulu samsahule bici ce zavam si tehnicii de mera kidele trei bambub odată zâsete daușat hipotetul a dări zâd glib zâd chilba mizgari mizgdes ari zâhlo zâd sensore bici montaj de bici zâsulu tur am bici ba ikedan modis sagangașo signal este bici unda dar endezda unda რაღაც ეს ახალი ტექნიკა, ტექნოლოგიები შემოვიტანოთ ამ ტურისტების უსაფრთხოებისათვის. Მადლობა ბატონო ნიკა, მე მაყურებელ შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმარი იყო ეკონომიკის მეცნიერებათა დოქტორი ნიკა შენგელია, რაც შეეხება ანგარიშზე ჩანს ტელეფონის ნომერი, რომელ ნომერზეც შეგიძლიათ დარეკოთ და ის ინფორმაცია, ვისაც აქვს დაკარგულ ადამიანებთან დაკავშირებით, შესაბამის უწყებებს მიაწოდოთ, რათა ამ ადამიანების უფრო მალე პოვნა და მათთვის დახმარება მოხდეს. რაც შეეხება ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილი დასრულებულია, ცოტა ხანში დაბრუნდებით კონსერვატიული მოძრაობის წევრ გიორგი კიკნაძესთან ერთად. Ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ სამაშველო სამუშაოებში ჩავთოთ ჩვენი გვარდიის დანაყოფები, ასეული, ასევე დასავლეთ მესამე ბრიგადის ასეულს ჩავთავთ. ჩვენ აღნიშნულ სამაშველო სამუშაოებში იცით თქვენ, რომ არის დღეს ჩვენი გამოწვევა არის გაწმენდითი სამუშაოები და ამ სამუშაოებში რა თქმა უნდა ჩაერთვება ჯარიც რამოდენიმე საათში ჩვენ დავიწყებთ მობილიზებას. ჩვენ გვაქვს შესაბამისი აღჭურვილობა, რითიც ჩამოვლენ მომზადებულები, ასევე გვაქვს საფეხმავლო გასაშლელი ხიდები, რომელსაც საჭიროების შემთხვევაში გამოვიყენებთ. ეს არის ძალიან დიდი ტრაგედია, მასშტაბები ამ ბუნებრივი კატასტროფის არის უპრეცედენტო. Realurat, შეიძლება ითქვას, რომ 90-იანი წლების მერე დასავლეთ საქართველოს მსგავსი მასშტაბის და სიმძიმის სტიქიური უბედურება არ ახსოვს. ჩართული არის როგორც ავიაცია, ასევე 4000-ზე მეტი მაშველი. პრემიერ-მინისტრმა მიიღო თავდაცვის ძალების ჩართულობის გადაწყვეტილება არსებული ვითარების გათვალისწინებით და რა თქმა უნდა, კეთდება მაქსიმუმ იმისთვის, რომ მოხდეს იმ ადამიანების პოვნა, ვისთანაც ვერ ხერხდება დაკავშირება და რა თქმა უნდა მოხდეს იმ შედეგების ლიკვიდაცია, რომელიც დადგა ამ სტიქიური უბედურების შედეგად. უახლოეს წუთებში განხორციელდა ვერტფრენის მომზადება ფრენისთვის და სამაშველო ოპერაციებისთვის და ამინდის მიუხედავად რა თქმა უნდა ჩვენი მამაცი პილოტების და მაშველების რისკის ფასად ვერტფრენებმა დაიწყეს სამაშველო ოპერაციების განხორციელება. მომხდარმა ძალიან დიდმა კატასტროფამ კიდევ ერთხელ განახა თუ როგორი მოწყვლადები ვართ ჩვენ ბუნებრივი პროცესების მიმართ. აქვე უნდა აღინიშნოს კიდევ ერთხელ, რომ პირველადი დათვალიერებით იცით, რომ გეოლოგები დილიდან ადგილზე იმყოფებოდნენ, ვერტფრენით იქნა იდენტიფიცირებული ასე ვთქვათ საწყისი არეალი, საიდანაც დაიწყო ბუნებრივი ძალიან დიდი მავნე პროცესი. Შეფასებულია წინასწარი მონაცემებით, როგორც უპრეცედენტოდ გამომდინარე იქიდან, რომ 5 მილიონ კუბურ მეტრზე მეტი ინერტული მასა არის ჩამოტანილი ტერიტორიიდან, რაც დაკავშირებულია წინასწარი შეფასებებით სხვადასხვა ბუნებრივი მოვლენების ურთიერთქმედებით. Ის ბუნებრივი პროცესები, რომელიც კლიმატის ცვლილებებიდან გამომდინარე მიმდინარეობს, გულისხმობ ეროზიულ პროცესებს, მყინვარების დნობის, ასე ვთქვათ, ის დინამიკა, რომელიც ფიქსირდება ბოლო წლების განმავლობაში, იყო მთავარი გამომწვევი იმ ღვარცოფული და პროცესებისა, რომელიც უხნალეკთან ერთად გახდა მიზეზი აი ძალიან დიდი ტრაგედიისა. პრაქტიკულად ამ მასშტაბის და ამ ტიპის ბუნებრივ სტიქიას ადგილზე არასოდეს არ ქონია ადგილი, ამ შოვის ტერიტორიაზე ადგილი არ ქონია, ეს უცხო ამ ტერიტორიისთვის, რაც კიდევ ერთხელ მიუთითებს იმას, რომ აუცილებელია მეტი ძალისხმევა იმისთვის, რომ ჩვენ ვიყოთ ფრთხილად. ბრუნდებით ეთერში, ჩვენ იმეც გამოთქვამთ, რომ დაკარგულ ადამიანებს ძალიან მალე იპოვებიან და ამ ადამიანებს შესაბამის დახმარებას გაუწევენ, ხოლო დაღუპულთა ოჯახებს კიდევ ერთხელ მინდა მთელი ჩვენი გუნდის სახელით მიუსამძიმრო. რაც შეეხება ჩვენი გადაცემის მეორე სტუმარს, ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილის სტუმარია კონსერვატიული მოძრაობის წევრი გიორგი კიკნაძე. მოგესალმებით ბატონო გიორგი, მადლობა სიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. გამარჯობა, მოგესალმებით. მეც სამძიმარს უცხადებ გადაცემთა ოჯახებს. დიახ, ბატონო გიორგი, უმძიმესი ტრაგედია მოხდა.
ესეთი რამ როგორც ექსპერტები ამბობენ დასავლეთ საქართველოში იქამდე არ მომხდარა, მაგრამ ეს თქმა შეიძლება კიდევ ხო რა უნდა ყოფილიყო გათვალისწინებული, რა ნორმები უნდა ყოფილიყო დაცული იმისათვის რომ მომხდარიყო მსგავსი ფაქტის პრევენცია ან თუ მეწყერი მომხდებოდა არ ყოფილიყო ესეთი მსხვერპლიდან გრევა, ხო? Ну გრევა ისიც მან კიდე საერთოდ საუბარია იმაზე რომელი შენობა სად უნდა მდგარიყო და რა ნორმები უნდა ყოფილიყო დაცული. მოიცა პირველ ნაწილზე ვისაუბროთ ეს პრევენციული ღონისძიებების სახით რა სისტემა რა სისტემაც უნდა ყოფილიყო აგებული, აი მაგ სისტემის კონტურები რამდენად გამოშთა და საერთოდ რამდენად სისტემურად მოქმედებდა ხელისუფლება. ჩვენ ახლა არავის არ ვლანძღავთ, ნიშნის მოგებით არავის არ ვესაუბრებით, მაგრამ ტრაგედია მოხდა და აუცილებელია რომ აი ეს ფაქტი ისე შეფასდეს როგორც საჭიროა. სახელმწიფოს ფუნქცია სწორედ ეს არის, რომ როდესაც არელოდები რაღაცას, შენ იყო მზად, ახლა ეს ქალბატონი საუბრობდა ბოლო ვინც იყო ახლა ერხედავდი სამწუხაროდ ქალბატონ ბითაძე, ხო, რომ აი ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, ძალისხმევა არ უნდა დავიშვიროთ, რა გააკეთეს იმისთვის, რომ ძალისხმევა არ დაეშურებინათ. ახლა როდესაც ასეთ აქტიურ ვულკანურ ქედი გვაქვს, ხო, კავკასიონის ქედი ვთქვათ, იქ სადაც დევდორაკი გვახსოვს ჩვენ, ხო, სადაც უკვე მოხდა მსგავსი რაღაცა, რას ქვია, არ ყოფილა, ყოფილა ცოტა სხვა ადგილზე, ანუ სახელმწიფოს ყოველთვის უნდა ქონდეს აი ასეთ ადგილებში რაღაც ერთი ორი ვერტფელი მაინც, რომ იქ თბილისიდან არ მომუნდეს ვთქვათ 4 საათი, როდის დაქოქავ და როდის გამოფრინდები, ხო, როდის საწვავს ჩაასხავ თუ არ ვიცი მე. ყოველ შემთხვევაში ცხადია, რომ სამაშველო ვერტფელები მაღალი დონისები არ აქვს საქართველოს, არ აგვაქვს, მიუხედავად იმისა, რომ უამრავი დრო ქონდათ ერთ ხელისუფლებასაც და მეორესაც, რომ ეს ყველაფერი გაეთვალისწინებინათ და შეესხიდათ, ხო? მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ გვახსოვს უკვე განვლილი ტრაგედიები და გვახსოვს თუნდაც აი ჩუმათელეთის ტრაგედია, იქაც ხვეპლი იყო, გვახსოვს ეს ჩვენი დევდორაკი, გვახსოვს ვერეს ის რა ქვია ხეობაში და აი იგივე, ხო? რამდენჯერ უნდა განმეორდეს ერთი და იგივე, რომ სახელმწიფომ გამოიღოს ყურად, ხო? იქ ახლა აღარაფერს ვამბობ, ის სენსორები რომ უნდა დამარგდეს და მე ახლა ბევრი ხეობაა საქართველოში, მაგრამ ხომ არ ყველას ხო ვერ გაწვევი თქვათ, მაგრამ ის სადაც საკურორტო ზონებია, იქ სადაც გეოლოგიური ეს კიდე ძალიან საინტერესო საკითხია, როცა რაღაც ტიქია ხდება ხალხის ევაკუაცია და გაფრთხილება როგორ უნდა მოხდეს, ხო? ამ ადამიანებმა, ვიცი, ფაქტის წინაშე როცა დადგნენ, მაშინ გაიაზრეს, რომ ღვარცოფი იყო, როცა მეწყერი ჩამოწვა და რაღაცა სტიქიური უბედურება მოხდა, ხო? წინასწარ აი მისი გარკვევა და მოსახლეობისთვის ინფორმაციის მიწოდება და მათი ევაკუაცია. ეგ არის აუცილებელი ნორმა. ხა გასაგებია, მეწყერი თავიდან რო აიცილო წინასწარ ძალიან ბევრი უნდა იმუშაო, არ ვიცი, ხო, რაღაცა ხეები უნდა დაირგოს, შესაბამისი რაღაცა საწინააღმდეგო ზოლები და ჯებირები შეიძლება მოეწყოს ტერიტორია, მაგრამ როცა უკვე რაღაც ტიქია ხდება, ხალხი უნდა გაიყვანო ტერიტორიიდან და ჩვენ ესეთ რაღაცას ვერ ვხედავთ. აი ამ თვალსაზრისითაც, ნუ არა მარტო ამ ხელისუფლების, არამედ წინა ხელისუფლების მუშაობაზე შეგვიძლია ვისაუბროთ, ხო? აი მანდაც საერთოდ რაღაცა სისტემურობის ძალიან სერიოზული პრობლემები გამოჩნდა. სისტემა მანდაც არ იყო გამართული, საერთოდ ჩამოყალიბებული თუ იყო. აი ამაზე ის თქმა შეგვიძლია. სწორედ ასეა. აი ჩვენ დავინახეთ, რომ ხედავთ უბრალოდ საქართველოში საერთოდ მოკლეს გეოლოგიური ინსტიტუტი, აღარ აქვს კვალიფიკაციური გეოლოგები, რომ მაგალითად ასეთ ზონებში შეიქმნას სამსახურები, გეოლოგიურთა სამსახური, რომლებიც ადგილზე შეძლებენ დაკვირვებას. ახლა იქ მაგალითად მე კადრები ვნახე ჩვენს ალტიფოს გვერდზე დაიდო ტელეგრამის სახლზე, სადაც აი ხედავთ ჩვენ საერთოდ დამშალია მდინარე და მოდის უცბად აი ამ შალ კალაპოტში ახლა ღვარცოფი, ხო? რაც ნიშნავს იმას, რომ ის მდინარე რომ დაშრა რაღაცა 1-2 დღე იყო დამშრალი, ხო, და რაღაც გეოლოგი მიხვდებოდა, რომ ეს იმიტომ დაშრა, რომ ჩაიხერგა ის მდინარე, გადაიკეტა და დაიწყო დაგუბება და აი მოწყდა მე ერთიანად და ეს ამან გამოიწვია ეს ყველაფერი, ხო? ამიტომ ეს ყველაფერი არის აბსოლუტურად უგულვერყოფილი საქართველოში, სხვა რაღაცებს უნდებიან ჩვენი ქვეყნის ესე მაღალჩინოსები, ასე ვთქვათ, და არ არის აი მაგალითად მე ზუსტად ვიცი, რომ უამრავი მანქანაზე გაედინება რაჭიდან ხეთყე. ზუსტად ვიცი, რომ აი ვიღაცა ფიჩხი რომ მოჭრა სადღაც წეში თონისთვის უნდოდეს მოტეხილი ხის პოპი, მაგაზე რომ დაიჭირონ, ერთ ამბავს აუტეხავენ და ჯარიმას გამოუწერავენ, რომ ვალები დაადონ ხალხს და რაჭიდან, ხო, აწყობილი მაფია, აწყობილი ბიზნესია და სადმე აქვს, არ ვიცი, როგორც იძახიან
tu aviene biaset cu atât, biznesul Ivanișului este biznesia, da, saitul am chela tebze, asta masala, asta o masala, acest tebși, da, acea n-a gheven, asta da, arabi cu la tari de psho, amistis muaj, da, asta cu atât, Ivanișului s-a crezut, amistis bat cu ori, asta s-a tornat și eu, e biznesul pe exact de si apetca, e că cazeti s-o crosare, turbena sau vita, e se hdeba, si n-am duleși, da, nasul, timisarul, e teorie, e trebuie, nu e idot. E la gama uita, tabla ce spune, si da, e ca hizo, a se chiar are o uce, poșe u pe to, s-a dat dax și cu da, e idot, e trebuie, ce nu, ahlebi schidu, am idot, da, nahmare biso, arau, hoda, gasa ge bie mare, sa n-am imbahars, mă uit pentru a ghici cobel, m-am avut, mă uit, ești nahmare i de ho, e teorie, ca li mai inscau de țamla, tu, raga sa uce producții de se adgeta, gamuite, nu, ho, ai sore, am azi sau blob, ce rău, e salaris, s-a chemțit post midgoma, e salaris, tchivili, tau izmo ca la chem. Raga sa, e se ti, e si dam cu idridarom, sam suharo, pacte biroța pixir, deba, mas ce mdec, deba, identifici, deba, probleme vista. Cesi, cahnici, o stavari funcția, i s-ar zice, nu probleme, i identifici, deba, automatul režim și de botesta. Cuentan, absolut, rața, ce n-am de copractica, da, a e gata, tu ai nezrit, risi vralia. Risi vralia, da, me, e salaris, ma to, a este ma, ho. Coelga negria, tia. Coelga negria, ar, coelga sperușia se, ufrosor, mi-a se esmi. S-a captur și coelga sperușia se, ai prevenția, s-a rauina rachetep, s-a rapris, s-a rauța mohteba, mere, camulen, da, titko, s-a ai, vet pe nimeni, au eu tep și aprinda ce am adghize, mi-a uitat ca să o tri sati, s-a gândit, nu, o fac, o tri sati, mă uita, ca ce aprinam de da. Roța e camodian, ori sati, o vica, uite, n-a heruat, o lapsi, ce aprinam eu. Ideea e mobilul ricondor, dar asta nu e ca nu scoate un regal vito. Ho, imat, ho, roța măsuri cu ochii de ahalita, ho, gadauri de tauze, da, ho, da, marfa, da, imat, ați scris, ho, aici ar fi, aici ar fi imizbali, rom, ce în paus, upe, o, ram, ori ateur, telia, anticartuli, sa chemci, ho, e cartul, măsuri în taurul bebe, am atarce țarul, sa cartul. Am atarce țarul, ho, șeile, ba, se telementarul, am zis, ce în guice, de sacra sau bani, ho, rom, mică, agața, sensorii, da, e notul meu, e teorie, e talio, e hidonom, agața, am venit pulisa, mă paru, asta, ce da, ca imete, da, mă bine, bugetul din anul, ho, și nici bine afară, ho, ai la pes, nu-i paru, ce da, bugetul și ai tane, ce da, e cu auție, vedea, ce nu-i pe. Ce în relief, nu ești eu, ești tu, ești tebi, asta dar ceva, da, auzi ce vrei, asta tu, regiun și han, han zebi și teba, han agasa și teba, o da, sunul la webzul, da, e raga asta, asta e, guit han, ba, tu nu da, ucri fot, uli da, sam sam milar, hut hut milar, dau tot, ucri tot, hoes, uite, tot ești vertfrenevi, tu asta, i se gahta, ho, rogor se ireba, la gamodia, la paracoben, o unice economicuri, dar ești tu, me, 6 miliarde, sau valută rezerve, au ida, istoriul maximum am de, s-a cartolosit, da? Oricai tu, samicali, vezi, pe nimeni nu vine. Da, e să ai zis, tu arăbă. Ak ideerti, zakit, chiar, rogon, mohta, ampak, tebz, gașu, keba, ho, ce roca, sau brut, ce roca, roca, probleme, bze, da, mi smo gore, bze, gze, bze, ma gram. Are un concret un televizie, bi vinc, gueravici, moi paves, destructanti, politicuri partii, bze, ata, danamati, sa roli, da, și aici, nesis, funcția, rom, cu anis, areva și, madze, seriozul, sonia, ce am asuli, ai, rogor, gașu, ta, ho, hals, pilda, gul, suhet, ca, dne, lobden, rogi, de ufura, ata, dramatize, vada, da, zaba, mo, hdari, ho. Anu, es, halhi, ai, am, concret un ambas, ata, politicuri, nici nu ta, șuchep, ta, ho, ai, madze, și sit cumva șeizi le pai, echla piri kitroca, ca ertiane baze, unai osaubari, solidaro baze, ertmanetis dahmare baze, și sini piri kit, și uglis gaui obas ucopen hels dat, lumen politicuri culebi da aici eronai. Modiger, televizie bis nacil zevi sau vrute, șem de gada uite, ai am televizie bis mocau și re politico se bze, nu le bzi ghiu esa keteben, vreau et concret un magalit smo iuan, șem de politico se bia se gani hlutai. Medie bze, risit cumva șeizi le pai, un stil lobendro, politicuri driste, se rigistui sa ața culebi ce aici eron, da, helis plebistui, helis plebastan, da, piri spiri. Și am tema să țină nimeni. E salaris media, pe da, brighet, cu te salaris medii, sahid, ca formebuli, is destrucțiului zala, a se mea hute colona, romelice, stilop, sa cartoloși, da, samorus, oila naeri, așa cu at, tamu de bloba, agața fit oba, doba, economica, angreven,
da, nu ești da canonit, nu ai coscor, asta s-ar arăta pe cine s-a mai pismuhli, da, s-a spa, șem zgudau, canon nebi, rom nebi, s-a iese televizie, moi coane, ce-ar fi da, și s-a va misat mere, activ, tavisi dai hule, bude, ne televizie, mi doro, mati sakmiari, s-a se tot, tu ilebi, da, zafra s-a zugadu, bi s-a mistui si revenda finanțe basta, rode s-a scada video, da, canon de blubit, media sakmianova, șezgudul ikneba, da, da, x-imatris garda, kada omoțbebeli informații garda, era pe ce garda ușe, po, bune privat, am o ikvete boden, rogorc, asta tot, publicul rebi, ce ni se sazuca două vida, na, este ti televizie, bi. Ce e dat, sadat, e politicuri, ce e ahue, bi, da, este datum și, o e gane smedie, bi, da, dian, o e gane așuke, bi, nu-ți cobe, ce e marfai de bude, ce e se vian, tu, tu, x sadat, games, ce e se vian, tu, ragața, bi, da, bi, activ, la chartul, ara, marto, este sami, vidi televizie, ara, me, du, am ravi, sa informații, sa agento, e bi, arian, mati, da, finanțe, bi, tro, Pacto privat, trianat, teli, sau media, tu beciuliti, sirce, mati, mati dacă au ebuli, ase, tkota, ce s-a bamisat, sau zuba do ebuli, azvic, a iase, moi paneba, ase, tkotrom, ce utio nic ragața, iset, ragața e vzomlevic, oleaze metat, sakartvelo și trezve, gvindar, gvindar, turiz, zekadaz, pe samat, pe pana, ce utio e turiz, hoda, vina, heta, ce utio e sahla, reexport, ragața, reexport, manca nebisas, da, stilobi, olea naira, trom, șepno, poli, poni, sa zuba do ebuli, aici rebi, sukma, opile, visrom, tage, gmini, sa șemot, gomare, ulobi, zros, tu s-a gazat pur și simplu, s-a șemut gumo, la ședron, m-a se vizgat, m-a pana, ho, cucea și. Mă gândeam, zuga, da, tai me, s-facut, hitas mina, ce s-a făcut, o bază, da, ho, e show, e tragedia. Da, șirat, de bahome, ho, ai, ce nu, ah, se ne tună, ce vei, s-a obit, e doar la chis. Păi, cam scoepli, ho, e ghiuie, ciuma, teletis. Da, e sufru, ai rogorare, si, si, gamo s-a prizreba, s-a gelit vitare, s-a rogorgoniat, pe rom, rode s-a spaus, aseti, heli supleba, rom, nebiț, Auici, rața LGBT, rața Parvelu, Benic, antidiscriminare, canoni, asta s-a rațevit, și s-a zagleb, imașe bine, genderul, poliția, șecpresi, juvenalul, canoni, asta s-i dame, aguici, e sa edopili, tbilisi, sapatul, e mocala, e da, ce e, harfi, dumvar, da, am ascultat pe zușe, da, ide, da, asupra, da, ide, martfai de blebi, gonia, tavi, ho, Asta este rai cu tine, s-a zis gata. Amito mai droda drupali, aset ragațe zaulen, sunt ragața mai muapchizul, s-a zis gata doeba. Atunci când ai zis dana saulo, Adamia nebile, omle, ce e ține, nisini, martla, scoipule biarian, nisini uplișule biarian, aset cu asta, i-am tragedii, dar tu nebuliu aro, tu am putut ce ochi, dar martla e de brot, nisini, am vrut să spui și mi-o debian, magram. Ce ne erma, am dat ca uitoare sino, ta i-am, am vitare bașiro, mi som, s-a zugat doar unde mă ochize, se hede să mă marșe, ideba, si s-a zagne bizașe, bă, tore. Agel, ahla, ismohta, agel, gurjanși, ramhela, si cora cu agel, gamugue pare informația, sunt ramhela, care și halida, uve droba, eu ce mi-am bita, da, angria, droda dro, ufali, mogulien, s-a se glasa stele, sana mar mă ochize de bit, o da, oare si ar mă ochize, ide, i grața și eu, ca să, corpul se mi-a și neba un dat, asta tira mi-a gagigia, s-a dat, s-a eseti, Mecul, chiar, este geoactivul zona, homicis, revita, ragața, ararist, este. Mandat, ragața, norme, zahom, nai, o sau bariera, ragața, concretul, adgila, sada, țara, italian, sași și mecar, sași și zona, șendeba, tundat, alții, ragața, sastum roșu, șendeba, caut, egebi, mandat, sunt nai, o scriteriu, mebiris, mihai, uitați, sunt nai, hdebode, șerceva, teritorii, sad, ce izleba, șendeba, sad, ar ce izleba, șendeba, magam, ai am ragața, sistema și egeți, morgue. Magazet, rogava, e tu ce pasiva, bata, Gheorghe, era problema asta, nu-i așa, mertia, ca ai turistul, industria, s-a helsut, opt, magram, helișet, oba, usap, hobis, normebis, ugulebel, opit, n-a vrut, dar ce ai zlepat, ai cram din ce ai zlepat, cu dațul, i-o tundat, usap, hobis, normebi. Ai să arăt, să sahem tipă instituție, romar mușau, să arăt, corupția, să arăt, certiți, hala, elementarul, da, vina, hetro, veri, s-a oba, și așa nevoli, o sahlebi, s-a turne, arma, așa nevoli, o. Da, romovarda, ești vereschi, ești aigo, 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 ești aigo,
Ახლა შემდეგ რომ მე იგივე ნაირად უარეს ადგილზე შენ იმ ხეობაში სადაც წნის კალაპოტია ფაქტიურად ხო იქ უშებ შენ ამ პოტეჯების ან ადგა ვინ ახლა არ უნდა დასაჯოს ვინმე არ უნდა დაისაჯოს ვინც მაგალითად გასა ნებართები რომ იყოს მაგალითი რომ სხვა ხვალე სადღაც ხუნოში სადღაც იქ სადღაც იქ აღარ გასცეს იგივენაირ ნებართვები ხო რომ იყოს ეს ელემენტარული უსაფრთხოების ძორები რა ენახლება ჩვენ ახლა დაეხმარებენ ცხონებულებს იპოვიან გარდაცვლილებს და მორჩა ამით ყველაფერი ასე არ შეიძლება ყველა პასუხი უნდა აგოს ამ უსიყვავლობისთვის და ამ ქაოსისთვის რაც ქვეყანაში ხდება ხო რაც არ არის მოწყობილი საერთოდ რას აკეთებს თავიანთი სკამების გადარჩენის გარდა ეს ხელისუფლება მე ვერ ხვდები როგორ აი ამოსხმული გვაქვს უყურას წესი ის რომ ელემენტარულად არ ფუნქციონირებს რაღაცა სახელმწიფო ისინი გავიგეთ რომ ყველას გულში გავიგეთ რომ ერთად უნდა დავდგეთ მაგრამ რაც მოხდა ამაზე პასუხი არავის ვაგებინო ვისი პასუხისმგებლობა ეს ყველაფერი? გასო ის ბავშვები თუ თამაშობდნენ და ბავშვები თუ მიწაში მიწა გამარხა იქ. ეს უნდა შეერჩეთ მაგათ? ეს ხო კორუფცია, ეს ხო არის რაღაცა არ ვიცი, ვისი და ვიღაცი დანაშაულია ფაქტობრივად, რომ იქ თუ სადაც არ შეიძლება არ უნდა აღშერები, ან თუნდაც ჯვარი წერია და რომ მოხდეს ბათ ხუთბალიანი მიწისვლა რომ დაინგრეს სახლები, სად მე ვიძახი თბილისში იქით აქეთ ვინ აგეს პასუხს რომ იქ თუმე თუ უნდა შენდეს 7 ბარზე გათვლილი თუ 9 ბარზე გათვლილი კორპუსები და რომ შენდება აი ესე ფუშაფუჩებ და იმ კალაძე რომ ადგა და რა ვიცი ის გახდა მე მგონი ტრესტის მართველი სამშენებლო კომპანიის ყველაფერს აშენებს აბსოლუტურად ხო ფურშოულობს გასაგებია ფურშრის გასაგებია მაგრამ ჩვენ რა ვქნათ ახლა ანუ ყველაფერი დაუშვათ შევეგუოთ ასეთ ყველაფერს უმსგავსობას აი აღარც ზნეობა დაუშვათ აღარც მორალი დაუშვათ დავამკვიდროთ სკოლებში ბაღებში ეს გახცინლობა სოდომიზმი რა ვიცი აშენო რაც უნდა მოიპარონ რაც უნდა და ესე უყუროთ ხო ამიტომ სასწრაფოდ შესვლის სისტემის შესვლის სანამ კიდე გვიან არ არის აღარაფერს აღარ ვამბობ რაღაცა პოლიტიკაზე და იმ რაღაცებზე ახლა ნუგონია ვინმეს რა ღარიბაშვილის ინიციატივით იყო ახლა ან ჩინეთში ჩასვლა და ან ყაზახში და ან რაღაცა ხო ეს იმდენად გეოპოლიტიკურად ისეთი რეგიონი ვართ რომ თვითონ ჩინეთ ჭირდება ხო და თავი შენ ინტერესებს იქ არავინ არ აი რა შეეხება პოლიტიკას ერთ საინტერესო პოლიტიკოსია თაკო ჩარკვიანი დღეს შვიცაძე რუსთაველზე მთავრობის სახლთან აქციას აანონსებს. ნუ ამ აქციის მოთხოვნა არის რომ რაღაცა ხელისუფლებას მოთხოვონ რომ იმოქმედონ უფრო უკეთ და მოახდინონ ხელისუფლებაზე ზეწოლა. ჯერ ერთი მთავრობის წარმომადგენლები რაჭაში არიან, ანუ მთავრობის სახლთან ესე პროტესტის გამართვა ხელისუფლებას როგორ უნდა მოუწოდა, როცა ხელისუფლება თვითონ რაჭაშია, ხო და მეორე, აი ასეთ დროს ასეთი ქცევა ხო გაერთიანების მაგივრად, რაღაც დახმარების მაგივრად, აი გაჩუმდი მაინც, ხო აი შეიძლება გამოძიება მოითხოვო, მაგრამ საპროტესტო აქციის გამართვა საერთოდ რაში წერია და თქვენ როგორ შეაფასებდით აი მის ასეთ მოთხოვნას და მის აი ჩანაფიქრს? რია ხა ეს არის მათი სახე, აი კარგი მაგალითი თქვი ახლა ხო არ გამაზეს ხო ყველაფერს ტრაგედიას გახსოვთ ჩვენ რომ ბათუმში რო სახლი დაინგრა ხო мама რო იყო ასე შვილები რო დაეხოცა და რომ მივარდა ეს ჟურნალისტი და რა სიტყვით რაღაცა აი ასეთი ჟურნალისტები და ასეთი პოლიტიკოსები ყავს დღეს საქართველოში რომ ყველაფერზე იმაშებიან რა ქვია ქულებს იწერენ ყველაფერზე აი გახსოვთ კიდე როცა ვაკის პარკში ბავშვი დენმა დაარტყა ხო იქაც როგორ აკეთეს ერთი ამბავი გასაგებია რომ უნდა დაისაჯოს გასაგებია რომ რაღაცები ვინც დააშავა მაგრამ ასეთ რამეზე ეს როგორ შეიძლება ფულების დაწერა რაღაც პოლიტიკური რაღაც ეს უბრალოდ ხალხმა უნდა აუგზავნოს ასეთ იმას რა ვიცი მორალურად ესა გაუმართლებელია და არ უნდა შეეძლოს ასეთ ადამიანებს საერთოდ. აი, მაგაში გეთანხმებით, ეს არის ამორალური, მაგრამ აი ეს ქალბატონი პოლიტიკას აკეთებს, ხო? პოლიტიკაშია ჩართული რაღაცა საკუთარ თავს ხალხს, საშუალებას თავაზობს, რომ პოლიტიკაში რაღაცები შეიცვალოს და ესეთი ხალხის პოლიტიკაში ყოფნაც თავის თავად პოლიტიკაზე როგორც ესეთზე მეტყველებს და აი ამ თვალსაზრისით რომ შევაფასოთ, აი ამ კალიბრის და აი ამ გაქანების და ასეთი შეხედულებების პოლიტიკოსები, რომლებიც ასეთ დროსაც კი ცდილობენ ქულების დაწერას და ოპონენტებისთვის, რა ვიცი, შეურაცხყოფის მიყენებას და მათზე იერიშის მიტანას. დიახ, აი ახლა ჩვენ
მოისმინეთ კობახიძის განცხადება, რომელმაც თქვა, რომ 2024 წლის არჩევნები ხო უნდა იყოს, როდესაც ჟურნალისტმა დაუშვა კითხვა, რომ აი რატომ არ ასამართლებთო ნაციონალურ მოძრაობასო, როგორც ასეთ პარტიასო, ხო? ესო კაცო, ჩვენ კი არ ჩვენ არ გვაქვს რა ფაქტიურად თავი გასამართლებისო, მაგისის კოჰაბიტაცია შევედითო, მაგრამ აიო, რო იქნება ვარჩევნები, მაშინ უნდა საბოლოოდ მორჩესო ნაციონალური მოძრაობა. მე ამას დავამატებდი ახლა. ჩვენ ჩარკვიანზე ვლაპარაკობთ თაკოზე თუ რა ვიცი, ოგბუნჯუზე თუ იმაზე რა ქვია, აღმაშენებელზე, სტრატეგია თუ რა ჭიჭია თუ ვიღაცა. ეს ერთი ნაგავი, ეს არის ბალასტი, რომელიც აი ამ შოვის იმისავე მეწყერივით უნდა ჩავრეცხოთ აქე და სადაც უნდა წავიდნენ აი ლიბერალურ დასავლეთში წაიღონ, დააკვითონ თავიანთი გემები, ტანკერები, დეგნანებმა და იმათმა და ეს ნაგავი წახვეტონ აქედან საქართველოდან. მაგრამ კობახიძეს ავიწყდება 2024 წელს ქართველი ხალხი იმათა ჩარეცხავდა ჩაფარცხას, ვინც ამ ბოროტმოქმედ ძალასთან შევიდა კოჰაბიტაციაში და შეესისხორცა და ვინ მეტია და ვინ ნაკლები ერთმანეთში ვეღარგებულობენ. ეს არის ჰიბრიდული რაღაცა დაჯგუფება, რომლებიც ესე პოლიტიკურად ვითომ ლანძღავენ ერთმანეთს, რესტორნებში საღამოზე ერთად ქეიფობენ, ბიზნესები გადანაწილებული აქვთ ერთად და ჩვენ შეიძლება ვაყურებინებენ თითქოს ერთი მტრები არიან. სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ერთისთვის და მეორესთვისაც ერთმანეთის არსებობა. არანაირად არ იარსებებს, ვერანაირად ვერ იარსებებს ნაციონალურ მოძრაობა, რომ არ ყავდეს ოცნება. ასეთი სუსტი, არაფრის მაგნისი, უქართველო, უსიყვარულო, არაპატრიოტი ძალა. ამავდროულად ასეთი მტერი საქართველოს პირდაპირი რაღი ანტიქრისტე მსახური ნაციონალურ მოძრაობა და მისი შანტრაბა, რომ არ არსებობდეს, ქართულ ოცნებას რა ესაქმება? იდეოლოგია მას არა, კარგი არაფერი გაუკეთებია სახელმწიფოს, არც არაფერი. და აი ეს შივრები წყურა დაცარა საქართველოს დაყიდა მიწები უცხოტომელებზე და აი ამ დღეში ვარ, ხო? აი რაზე ვლაპარაკობ? სენსორს რატო ვრაკეთებ და ვერტალიოს რატო ვარყიდულებ, ხო? ამაზე როცა ჩვენ გვიწევს საუბარი, რა აქ დამთავრდა უკვე ლაპარაკი, ხო? ამიტომ ქართველი ხალხი 2024 წელს არჩევნებზე ერთი მეორის მიყოლებით ჩაფარცხავდა, ვინ საიდგა ისევა მაგათ თუ გონიათ რომ გააყალბებენ და რაღაცა ისე, მე ვიცი ახლა აპირებენ რომ გააყალბონ და გადაინაწილონ ასე და მარა აი მაშინ ნახავენ იმას, რომ მარტო იმას კი არა, რაღაცა პატარა რევოლუციის მაგვარს. ის რევოლუცია დასრულდება იმით, რომ უშუალოდ ოჯახებში და უშუალოდ ეს ჩინოვნიკები ჩამოიკიდება რუსთავებზე ფეხებით. უშუალოდ, ნუ გონია რომ სადმე გაასებენ. ნახეთ ჩვენ ავღანეთში ვინ საით გაასო და აი ესენი ნახავენ ახლა, რომ ქართული ხალხის გაჭირების გულიზე, აი ამ ტრაგედიების გულიზე თუ ამ ნებისმიერ რაღაც გულიზე, ხო? და რა დღეში ჩააგდეს ჩვენი საზოგადოება ამ 30 წლის მანძილზე ამ მოღალატეებმა მართლა და არა ქართველებმა, რა პასუხს გასცემს მე? დაინახავს ქართული ხალხი, ხო? მე ასეთი არაფერი მილახია, კაცო, 2012 წელში აი ვიღაცა ჟურნალისტმა, ვისაც აქვს სტომა აი მეებზე, მასალებზე, ტელევიზიებზე, ვიღაცამ კოლაჟი გააკეთოს და მაინტერესებს 2012 წელს რო მოდიოდა ეს ოცნება და ბიზინა ივანიშვილის ლაპარაკები ამოვიდა, ხო? 99% არ შეასრულა. ასეთი რამე არ მინახე, შეიძლება რაღაცა ცოტა აცდე, რაღაცამ შეგიშალოს ხელი, მაგრამ ორად ორი რამე შეასრულა, სულ ვიმეორებ და სულ შევახსენებ, რომ შეასრულა, რომ LGBT-ები და ესენი მივიღოთო და ერთად ვიცხოვროთო, აი ესე რა ვქნათ ლაბაო და მი შეასრულა მეორე, რომ ისო რა ქვია, გავკვიფო ჩუა და დავიტოვოთ ერთმანეთიო და თქვენო დანაშენსო დედას იტირებთო და გვტირობს კიდეც, ხო ხედავთ? გვებძვის სეკრეტი გინდა, ბანკის ანგარიშები გინდა, რა სახელმწიფოს არ ეკუთვნისო, ეს მარეგულირებას მოთხოვს სითეთი ჩართონ ჩვენი, მაგრამ ვალაპარაკეთ, ვალაპარაკეთ, ყველამ გაიგოს, კაცო, ის ჩვენი ლაპარაკი და მოეწონება თუ არ მოეწონება, ხალხი გადაწყვეტს, მაგრამ მათ არ უნდა ჩვენი ხმა მივიდეს მოსახლეობამდე, რომ ეს არის სწორედ მათი დასასრული. როცა ხალხი გაიგებს სინამდვილე რა არის, ვინ არის, აი ეს არის და მაგიტომ ეშინია. ნუ გონიათ რომ მარტო ჩვენი მტერი, ქართული საზოგადოების მტერი არის მარტო დეგრანი და ამერიკის ინტერესები ან ევროკავშირის. ყველა დიდი მტერი ეს თავრობა ყავს. ამათ არაცხობთ ეროვნული ხალხის მოსვლა, ამათ არაცხობთ აღშენებული საზოგადოება და ეკონომიკურად განვითარებული საზოგადოება, იმიტომ არაცხობთ რომ თავიანთი ადგილი აქ აღარ დარჩება. ვიღაც მოწყობდა ოქროს, ვერს, წეს და ასე შემდეგ. აი თუნდაც ხალხზე საუბრით მინდა გადაცემა დავასრულოთ. ამ დროს ჩანს ხოლმე რამდენად ჯანსაღია საზოგადოება და თუნდაც სოციალურ ქსელში ისედაც ურთიერთობებში, რა ვიცი, ერთმანეთთან კავშირში პოზიციების დაფიქსირებით გამოჩნდა, რომ ქართველი ხალხი იმ ადამიანების მიმართ, ვისაც ახლა უმძიმესი პრობლემები აქვთ,
ადამიანების რაღაც რაოდენობა არის გარდაცვლილი, ზოგიერთი ადამიანის ოჯახის წევრები ჯერ კიდევ ეძებენ, აი ამ მომენტში გამოჩნდა უდესი სოლიდარობა, ხო? მზად არიან კონკრეტული ადამიანები, უბრალოდ არა სამხედრო და არა სპეციალური სამსახურების თანამშრომლები, არამედ უბრალო მოქალაქეები, რომ თავად ფიზიკურად მიიღონ სამძებრო ღონისძიებებში მონაწილეობა და იმ ხალხს, ვისაც დახმარება სჭირდება, ის დახმარება გაუწიონ, რაც აუცილებელია ამ ადამიანებისთვის, ხო? აი ესე დროს ჩანს ხოლმე რამდენად ჯანსაღია საზოგადოება და ჩვენ ერთია, რომ უდიდესი უბედურება მოხდა, მაგრამ აი ეს ვიხილეთ, რომ უდიდესი სოლიდარობა გამოჩნდა ქართულ საზოგადოებაში და ხალხზე საუბრით, რომ დავა სულოდ გადაცემა. აი ასეთ მომენტებში რა მნიშვნელობა აქვს ისეთი პოზიციების დაფიქსირებას და ისეთი ნაბიჯების გადადგმას, რაც ერთიანობისკენ არის მიმართული, რაც ერთმანეთის დახმარებისკენ არის მიმართული და იმ სიყვარულის გამოვლენისკენ არის მიმართული, რაც თითოეულ ქართველს ერთმანეთის მიმართ უნდა ჰქონდეს. ეს სწორედ ამაში იგრძნობა, ბატონ გიორგი, ეს ჩვენი გენისა და ჩვენი ქართველობის უნიკალურობა, რომ ახლა როგორ ერთმანეთში უდგევართ, გვახსოვს ეს ტრაგედიები, ახლა თვალწინ წარმომიდგა კადრები, თუნდაც ვერეს ხეობაში როგორ ეხმარებოდით ერთმანეთს, როგორ აი დღესაც ასე უბრალოდ შორია, თორე დარწმუნებული ვარ, სადმე ახლო რო იყოს და იქ მოსახლეობა დიდი მასა იყოს, ძალიან ბევრი მიავიდოდა დასახმარებლად, მაგრამ აი ну ეს ჩვენი უნიკალურობა, ეს არის ჩვენი სწორედ გენი, რამაც აქამდე მოგვიყანა და ეს ყოველთვის იარსებებს ჩვენში, სანამ საქართველოს იარსებებს, მაგრამ აქ კიდევ მინდა აი დასასრულისკენ განსაკუთრებული მნიშვნელობა მიანიჭოს მაყურებელმა და ჩვენ საზოგადოებამ იმას აღწერღან თქვი, ეს არის სასჯელი თვისგან ჩვენს ერზე, რომ გამოფხიზდეთ, რომ მოვიდეთ დროზე, რომ ეს აღარ გვინდა, ეს რაღაცა ქართული სულის აღორძინება დაიწყოთ ამ ქვეყანაში, ქართული რირებულების აღორძინება, ასე მონული ფსიქოლოგიით აღარ ვისხოროთ, რომ შენი ქვეყნის რაღაცა გინდოდეს და არა რაღაცა დასავლეთის შეძრომა თუ რუსეთის შეძრომა თუ ამიშე გამოძრო ადამიანებმა დაკარგეს, რა დაკარგეს, იცი გიორგი, რომ აი არა გთი რა ქართულისა ჩვენ ვიღაცის მონა უნდა ვიყოთ. აი როგორც გამოვიდა ის დასახლეტი როა რაგვარია მანჯგალაძე, ხო? ვიღა ორი ბატონიდან ერთ-ერთი უნდა ვიჩიოთო. სადა არის ლელოშია თუ ლეიბორისტებშია ვიღაცა, ხო? სტრატეგია აღმაშენებელში. ხო, აი წარმოიდგინე თქვენ რომ დაკარგა ხალხმა ეს შეგრძნება, რომ საქართველოს იმედია რას არ აღმოაჩენებს ჩვენზე ნიჭიერი ხალხი, ჩვენზე მდიდარი ხალხი, ჩვენზე კულტურული განათლება, არავინ არ ასრულებს ამ ჩიზულს. რას ვერ აღაშენებს, უბრალოდ უნდა წმენა ამას და ხელისუფლება უნდა ისეთი, რომლებიც ამ ყველაფერს სათავეში ჩაუდგებიან და რომლებიც არ უღალატებენ ეს. და სწორედ ამიტომ არსებობს ეს გუნდი, ჩვენი გუნდი, კონსერვატიული მოძრაობა, რომლებიც აი ამ ფიცს და ამ ქართველობას არასოდეს არ უღალატებენ. და აი ამის გაგება უნდა ქართველ ხალხს პირველ რიგში, ეს არის სასჯელი, რომ მოვიშოროთ ეს სოდომისტური დასავლეთი ევროკავშირი აქედან. და ყველაფერი გამოვიყენოთ ჩვენი ქვეყნის ინტერესებისთვის და არა ჩვენ გამოვადგეთ მათ ინტერესებისთვის. ეს არის უმთავრესი. ავაშენოთ უნდა ქრისტიანული ღირებულებების მართლმადებული სახელმწიფო. აი ეს არის ნომერ პირველი ამოცანა ჩვენთვის. აი ამას რო შეიგლებს ხალხი, დამშვიდება მთაც, ბარის, სტიქიას და ღმერთიც სხვანაირად დაგვეხმარება. მადლობას გიხდით ბატონ გიორგი გადაცემაში მონაწილეობისთვის. კონსერვატიული მოძრაობის წევრი გიორგი კნაძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, რაც შეეხება რაჭაში განვითარებულ მოვლენებს. ჯანდაცვის მინისტრის განცხადებით 25 ადამიანს ჯერ კიდევ ეძებენ. რაც შეეხება გარდაცვლილთა რაოდენობა, სამწუხაროდ 11-მდე გაიზარდა გარდაცვლილი ადამიანების რაოდენობა. მე კიდევ ერთხელ მინდა დაუყოვნებლივ ოჯახებს სამძიმარი გამოუცხადო და ამ პროცესებთან დაკავშირებით ჩვენი ტელევიზიის მეშვეობით სისტემატურად მიიღებთ ინფორმაციას და ჩვენ ვეცდებით, რომ უახლეს ცნობები მოგაწოდოთ, ხოლო დღის კომენტარს 16 საათზე ვასრულებთ. ჩვენი გადაცემისათვის განკუთვნილი საეთერო დრო ამოიწურა. მადლობა ზუსტი ყურადღებისთვის, დროებით.